დღეს ჩვენ ერთ-ერთ ყველაზე საჭირო როტო გრძნობიარე თემაზე, მშობლებზე და შვილებზე, მასწავლებლებსა და მოსწავლეებზე ვისაუბრებთ. და შეიძლება ერთი შეხედვით მეტად უცნაური კითხვებიც კი დავსვათ. რამდენად იცნობენ ისინი ერთმანეთს? რა იციან და რა აინტერესებთ ერთმანეთის შესახებ? რამდენ დროს უთმობენ და რისი გაღება შეუძლიათ ერთმანეთისთვის? ამ კითხვებზე პასუხების ძიების საჭიროება კიდევ უფრო გაამძაფრა უკრაინაში რუსეთის მიერ დატრიალებულმა ჯოჯოხეთმა. ომი თავის კითხვებს, საკუთრივ ომის კითხვებს ბადებს, რომლებიც ყველაზე გაუგებარი, ყველაზე შიშის მომგვრელი და მიუღებელი სწორედ მოზარდებისთვის არის. ამიტომაც არ უნდა გადაიდოს მათთან ლაპარაკი, არც იმის გააზრება უნდა გადაიდოს, როგორ წარმართოთ ეს ლაპარაკი, როგორ არ გავაწბილოთ ისინი, როგორ არ შევუქმნათ ილუზიები, როგორ არ დავუმსხვრიოთ ოცნებები. არც საკუთარ თავთან უნდა გადაიდოს იმის გარკვევა, ვინ ვართ ჩვენ, როგორც მშობლები, როგორც აღმზრდელები, როგორ ვცხოვრობთ და რა მაგალითს ვიძლევით. დღეს ამ თემებზე საუბარი ერთი სანიმუშო ქართული წიგნის კვალდაკვალ მინდა წარმართო. წიგნისა, რომლის სათაურიც არის როგორ ველაპარაკოთ შვილებს. ბავშვს სუპერმენი მამა და დედა კი არა, ადამიანი სჭირდება გვერდით. და ფიქრი, ხვალ მოვუსმენ შვილს, იმას გავს ზღვაში ჩავარდნილ მაშველი რგოლის მომლოდინე ადამიანს გაზახო, ნარც გავაგორებ და მერე მოხედავო. როდესაც პირველი მაშველი რგოლი შობელი გვერდით არ ეგულება, მოზარდი იწყებს ძებნას. ეს ამონარიდია ამ წიგნიდან, როგორ ველაპარაკოთ შვილებს, და მისი ავტორი, წერალი და იმავდროულად მასწავლებელი გურამ მეგრელიშვილი დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმები გურამ, დიდი სიამოვნებით. ისეთივე სიამოვნებით, როგორც წავიკითხე ეს წიგნი, და ყველას ვურჩევ, ახალგაზრდა მშობელს და მასწავლებელს, რომ გაეცნოს ამ შესანიშნავ ნააზრებს და ნაფიქრალს. მოდი საუბარი ასე წარმართოთ. დავიწყოთ მარადიული კითხვებით და მარადიული თემებით და ფასეულობებით და გადავიდეთ აი ომის მიერ გაჩენილ შეკითხვებზე. შესანიშნავი პატარა ეპიზოდი გაქვს, როდესაც შეხვდი გერმანელს და კითხე, რომ როგორ ააშენეთ ასე ხანმოკლე პერიოდში ასეთი შესანიშნავი ქვეყანა, და მან მოგიგო, რომ ჩვენ დავიჯერეთ, რომ ეს ჩვენი ქვეყანა. მოდი პირდაპირ დავიწყოთ ერთ მნიშვნელოვან ფასეულობაზე, სამშობლოზე ლაპარაკი. მე, ჩემი შვილი და სამშობლო. მე, როგორც მასწავლებელი, ჩემი მოწაფე და სამშობლო. უგრძნობი მადლობა თემის ასე გაშლისთვის. რაღაცნაირად საკითხს აგრძელებს ჩემი ყოველწლიური ექსპერიმენტი, რასაც მე ჩემს მოსწავლეებთან ვატარებ ხოლმე. წელიწადში დაახლოებით 3 ჯერ მოზარდებს თხოვ, რომ დაწერონ ასეთი თემა. როგორ ხედავენ ისინი საკუთარ სამშობლოს 30 წლის შემდეგ და სად არიან ისინი თვითონ ამ დროს? აი 30 წლის შემდეგ. ძალიან საინტერესოა. კი ბატონო, მე დაახლოებით 2009 წლიდან ვასწავლი და მინდა გითხრათ, რომ ეს ესე იგი მოზარდების ხედვა, როგორ ხედავენ ისინი საკუთარ სამშობლოს, თითქოს რაღაცნაირად რთულდება და მძიმდება იმის პარალელურად, როგორც აღვიქვამთ ჩვენ ზრდასრულები საკუთარ ქვეყანას, ხო? ისინი როგორც წესი ხედავენ ასე, რომ უნდა ცხოვრობდეს სხვა ქვეყანაში, რომ ამ ქვეყანას მომავალი აღარ აქვს, რომ ყველაფერი არის უფრო და უფრო ცუდად და რომ გამოსავალი თითქოს ასეთი რაღაცა ძალიან მარტივ საქმეშია, რომ ისინი უნდა წავიდნენ ქვეყნიდან და სხვაგან სადღაც მოძებნონ, ასე ვთქვათ, საკუთარი თავი. შემდგომ, როდესაც ჩვენ ამ დისკუსიას გავშლით ხოლმე, აღმოჩნდება, რომ ისინი მთლად ასე არ ფიქრობენ, ანუ ეს მათი ნაფიქრი არ არის. ეს არის ნაფიქრი, რომელიც სადღაც მზად მიიღეს
და დაიჯერეს, რადგან ეს ნაფიქრი წამოსული იყო უფროსებისგან. ეს იყო ტელევიზიით, ოჯახში, სადაც სკოლაში, ან მათივე თანატოლების მიერ მოტანილი, მათაც საიდანაც აიღეს ეს თემა და ასე გაშალეს. რატომ ხდება ახლა ეს ამბავი, ხო? და რა პრობლემის წინაშე დადგება ასეთ საზოგადოება? ეს არის, არ მინდა ძალიან მძიმე შეფასება მივცე, მაგრამ ალბათ ვერ გავექცევით ტერმინოლოგიას. ერთგვარი ჩანასახი, ჯერ ბოლომდე ალბათ ასე მძიმე შეფასებას არ მივცემდი, მაგრამ ჩანასახი ეთნიკური იმპოტენციისა, როდესაც ადამიანს არ სჯერა საკუთარი ძალის, საკუთარი შესაძლებლობების და მხოლოდ ნეგატიურ ასპექტში ცდილობს რომ დაინახოს, ასე ვთქვათ, აწმყოც და მომავალიც. მე როდესაც რაღაც ისტორიულ კონტექსტს გავივლით ხოლმე, რაღაც თემებზე ვილაპარაკებთ, აღმოჩნდება რომ საქართველოს რთულ ვითარებაში იყო და ესე გარსებთელი თავისი არსებობის რაღაც ამ წრფეს თუ ავიღებთ, ყველა ეტაპზე თითქმის ცალკეული პატარა მცირე ეპიზოდების გარდა. და ვეკითხები ხოლმე, აი ვთქვათ, ჩვენს წინაპრებსაც რომ ასე ეფიქრათ. აი მაგალითად, ჩემს წინაპარს რო ეთქვა რომ მე არ ღირს ახლა ამ ასეთ ბრძოლაში შესვლა, არ ღირს შრომა, არ ღირს განათლება და ან გავიქცევი ამ ქვეყნიდან, ან უბრალოდ ხელს ჩავიქნებ, თქვათ, ხო? აი სად ვიქნებოდი მე, სად იქნებოდი შენ? ვეკითხები მოსწავლეს. როდესაც აი ამ კუთხით ვატრიალებ და ვფიქრობთ, ხვდებით რომ ის გაქცევაც ქვეყნიდან წასვლა, ასე ვთქვათ, ხო? გამოსავალი არ არის იმ გაგებით, რომ სადაც არ უნდა წავიდეს ადამიანი, თან მიაქვს საკუთარი თავი. ჩვენ ხო იქ სხვანაირები არ მივდივართ, ან მივდივართ ისეთებივე, როგორებიც აქ ამ სოციუმში ვიყავით. გერმანელებმა თქვენ რა მაგალითიც ახსენით, ხო? სწორედ ეს გაიაზრეს და თქვეს რომ ჩვენ სადღაც ხვაგან კი არ უნდა მოუძებნოთ რაღაც ახალი, კი არ უნდა შევქმნათ ახალი. ყველა ტერიტორია არის თანაბარი, ხო? ყველა ტერიტორია საინტერესოა. ყველა ქვეყანა, ხა მე ძალიან ბევრი ქვეყანა არ მინახავს, მაგრამ ხშირად მოგზაურობ ხოლმე. თითქოს ერთი მოცემულობაში ვართ, ან რაღაცა ყველას აქვს თავისი დადებითი მხარე, თავისი უარყოფითი მხარე, ხო? ყველგან შესაძლებელია ადამიანმა დაიმკვიდროს თავი, გადარჩეს და მეტიც, მხოლოდ კი არ გადარჩეს, არამედ შექმნას ესეთი ქვეყანა, როგორიც არის მაგალითად იაპონია, რომელსაც თითქოს მომავალი აღარ ჰქონდა, ხო? ატომური და ასე ვთქვათ, ჰიროსიმასა და ნაგასაკის შემდეგ თითქოს აღარ ჰქონდა რაღაცა გარკვეული მომავალი, მაგრამ მათ სწორედ ასე შეხედეს, ან გერმანიის და იაპონიის მაგალითი არის ხოლმე ყველაზე ცხადი და კარგი, რომ ჩვენ კი არ უნდა დავიჯეროთ ის რეალობა, რაც არც უნდა უარყოთ თავისთავად ხადი. ახლა ჩვენ რო ვთქვათ, რომ საუკეთესო ქვეყანაში ვართ, ქვეყანაში გულისხმობ მატერიალურ თვალსაზრისით, ვთქვათ, ხო? საუკეთესო ქვეყანაში ვცხოვრობთ და ძალიან მაღალია ხელფასები და არის მოწესრიგებული. Ну, კეთილ დღეობასადაც უზრუნველყოფილია, მოდი ასე. კი, ბატონო. მეორე პრობლემაა კიდევ, რომ ადამიანი ხშირად ეგუება სიღატაკეს და ამბობს რომ ნუ ეს ამ მოცემულობაში ვარ და მე რეიწებს საკუთარი თავის შეცოდებას და ითხოს გარშემოყოფებისგანაც ამ კულტივირებას ამ შეცოდების. არა, ამას არ უნდა შევეგუოთ, მაგრამ რა გავაკეთოთ იმისთვის რომ ეს ყველაფერი შევცვალოთ, ხო? აი რამდენად არის ჩვენს ხელთ ეს ამბავი, ხო? აქედან იწყება ყველაფერი და ხო, ზა ფორმულებით ხელმძღვანელობენ თითქოს ისინი, ვინც შენ გამოკითხე. ვინ ქმნის ამ ზა ფორმულას? ეხა ეს რიტორიკული კითხვაა, ქმნის ოჯახი, ქმნის სკოლა, ქმნის გარემო და ქმნის მედია. ვინ და როგორ უნდა შეცვალოს ეს? ალბათ ყველა ადამიანმა უნდა მოახერხოს იმ გარემოზე ზემოქმედება, რომელზეც მას რაღაცა გავლენა ხელეწიფება, ხო? ახლა ჩემ შემთხვევაში მე ხელმეწიფება ჩემს ოჯახში ვილაპარაკო ჩემს მოსწავლეებთან. და მოსწავლეებთან. კი ბატონო. და იშვიათ შემთხვევებში, თქვათ, აი ასე მედიაშიც, თქვათ, თქვა ეს ამბავი და გავიმეორო ხშირად და ვუთხრა ყველას, რომ ეს არ არის ქვეყნის დაქცევა. იმიტომ მე ძალიან საინტერესო ფილმი არის ასეთი ადამიანების პლანეტა. სულ ურჩევ ხოლმე ჩემს მოსწავლეებს, რომ ნახონ ეს BBC-ის დოკუმენტური სერიალია, რა პირობებში ცხოვრობენ ადამიანები დედამიწის სხვადასხვა კუთხეში. როგორ ურთულეს გარემოში უწევთ მათ გადარჩენა და როგორ ცდილობენ რომ ამ გარემოში პირველი მათ დაიტოვონ იმედი
მათ უყვარდეთ თავიანთი გარემოცვის წევრები და არ გაჩერდნენ და არ ჩაიქნიო ხელი და არ თქვან რომ თქვათ აი ეს არის დასასრული. იმიტომ რომ ეს დასასრულის თვითონ მიღება რომ ეს რაღაცა დასრულდა. ეს იწევს ასე თქვა ჩვენს სრულად გაუნებელ ყოფას თუ როგორ შეიძლება ითქვას ასე თქვა განეიტრალებას ჩვენი ბრძოლის უნარიანობისა ცხოვრების მიმართ, იმიტომ რომ იმის ილუზია რომ თითქოს თავის რაღაცა ოდესმე დაალაგდება და იქნება კარგად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ასეთი რაღაცა ეხა ეს უტოპიაა ხო, რომ თქვათ ეხა ყველა იცხოვრებს კარგად და ყველა შეძლებს რომ იყოს რაღაცა ბედნიერი თქვათ. ეს არის ჩვენ საზოგადოება ხო ვართ, პირველ რიგში მიკროსოციუმი არის ოჯახი ხო, ჩვენი საზოგადოება არის ამ ოჯახობის ერთობლიობა, ოჯახების ერთობლიობა. ჩვენ რომ რაღაც საერთო ღირებულებებზე თან ხვდებით, ამ საერთო ეს საერთო ღირებულებები ქმნის მერე სახელმწიფოსაც. თორე სახელმწიფო თავისთავად ესე ხო არ იქნება, რომ თქვათ აი მოდი დავაარსოთ სახელმწიფოს. ხელოვნური სახელმწიფოები მცირე ხანს არსებობს, დიდი ხანი ვერ არსებობს თქვათ, ხო? როდესაც თქვათ ჩემს მიკროსოციუმში, ჩემი ღირებულება და თქვენი ღირებულება მეტნაკლებად დაახლოებული არის ერთმანეთთან, ორივესთვის ადვილია შემდგომ თანაარსებობა, თანაცხოვრება. მაგრამ თუ თქვათ ერთი არის ასეთ პოზიტიურად განწყობილი მომავლის მიმართ და 10 უყურებს ძალიან პესიმიზმით, რთულდება მე იმ ერთის ოჯახში გაზრდილი ბავშვისთვისაც არსებობა და ყოფა. იმიტომ თქვათ შენ შულს ეუბნები ერთს, ის მიდის სკოლაში, ისმენს სხვას და მე მას უჩდება რაღაცა წინააღმდეგობა თქვათ განსაკუთრებით. ჩვენ ხო უნდა გავითვალისწინოთ სხვადასხვა ასაკში ადამიანის სხვადასხვანაირად იღებს ინფორმაციას, თქვა ხო 5 წლამდე სხვანაირად, 12 წლამდე სხვანაირად, მე ეწება რაღაცა დამორჩილება სოციუმის აზრის მიმართ, უფრო მეტად ითვალისწინებს გარედან მოსულ აზრს, შენი აზრი უკვე აღარ არის თქვა მისთვის მისაღები. ხო, აი ეს საკითხები რაღაც თითქოს მოჯადოებულ წრეში გამყოფებს ხოლმე. ამიტომ ვცდილობ რომ ჩემთვის აი მასშტაბლებობა არის სულ ამბობ ხოლმე ძალიან ეგოისტურად უდგები მე ამ საქმეს. პირველ რიგში ამას მე ვაკეთებ ჩემი ოჯახისთვის, ჩემი ოჯახის უსაფრთხოებისთვის. ეს რაღაცა დიდი ალტრუისტული მიზნები ესეთი არ მაქვს. ანუ ამას ვაკეთებ იმიტომ, რომ ჩემმა შვილმა, ჩემმა შვილიშვილმა, ჩემმა გარემოცვამ იცხოვროს ისეთ საზოგადოებაში, რომელშიც ის იქნება რაღაცა ღირებულებების მატარებელი, თანაზიარი ამ რაღაცა სოციუმის მიერ აღიარებული, ასე ვთქვათ, მოდი ვთქვათ, ნაციონალური ინტერესი, ნაციონალური საკითხი, ღირებულებათა სისტემა, რომელიც ეროვნულს თავისთავად მოიცავს, რომელიც აერთიანებს ადამიანებს. როგორ ასწავლი შენ, აი რასეუბნები შენს შვილებს და მოსწავლეებს სამშობლოზე? გაქვს ეს ჰეროიკული პათოსი, რამეს უმალავ, რამეს არბილებ, თუ პირდაპირ ჭრიას ეს ნაჯახებით და ზოგადად როგორი მეთოდი მიგაჩნია სწორად? მე ძალიან მომწონს ბრიტანელების მიდგომა ისტორიის სწავლებისადმი, დიახ. და რატომ? ესე იგი, ბრიტანელებს შეუძლიათ საკმაოდ ისეთი შეფარული ფორმით საკუთარი ქვეყნის დიდი წარსული მოგაწოდონ ლანგარზე, ისე რომ თან საკუთარ თავი აკრიტიკონ მუდმივად. ანუ თქვან რომ თქვათ ჩვენ მეფე ჰენრი მერვეს ქონდა თქვათ აი ეს უარყოფითი თვისები, რომელიც თანამედროვე საზოგადოებაში უკვე აღარ არის რელევანტური, მაგრამ და ამ მაგრამს მე მოაყოლებენ თქვათ ათობით ისტორიულ ფილმს იმ დადებით თქვათ რაც იმ დროს გაკეთდა ქვეყანაში და იმ ხას რომელიც შეიძლება განვითარდეს ახლა თქვათ თანამედროვე ბრიტანეთის ყოფა ცხოვრებაში. ჩვენ შემთხვევაში მე მგონია რომ აი თქვენ რაც ახსენეთ თქვათ შობლის ამბავი რომ ბავშვი ეძებს არა სუპერმენს არამედ ადამიანს, ხო? ჩვენ შემთხვევაშიც აი ძალიან ხშირად მე ეს ხდება ხოლმე რელიგიაში, ხდება ხოლმე თქვათ აი ისტორიის საკითხებზე მსჯელობისას, რომ აქცენტს ვაკეთებ მხოლოდ რაღაცა დიდ ჰეროიკულ მომენტებზე და თითქოს ვცდილობთ რომ დავმალოთ სასირცხვილო ისეთი ამბები, რაც ჩვენს ისტორიაში, როგორც ყველა სხვა ქვეყნის ისტორიაში იყო უამრავი. ეს იწევს რას? პირველი, ესე იგი, იწევს გაუცხოებას,
მოზარდს ზოგად ადამიანსა და წარსულს შორის. ახლა მაგალითად შენ თუ ფიქრობ რომ ვთქვათ ხარ რომელიღაცა რელიგიის მიმდევარი, ვთქვათ მართლმადიდებელი და ფიქრობ გეუბნება ვიღაც რომ აი არსებობდნენ ძალიან დიდი წმინდანები რომლებიც დახატულია იმგვარად რომ ბოლოს ფიქრობ რომ მე ესეთი ანუ ახლოსაც ვერ მივალ ძალიან შორს არის ეს ჩემგან მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი ჩემი თავი ხო ვიცი ვთქვათ ჩემ გარემოცვას უყურებ და ვფიქრობ რომ ეს არის სადღაც სხვაგან არსებული გამოგონილი ისტორია რომელიც საკეთ თავისთვის უნდა არსებობდეს და ამას ჩემთან კავშირი არ აქვს ან ვთქვათ რომელიღაც მეფე ხო აი ავი დიდ რაღაც ჰეროიკულ ფიგურას რომელსაც აქვს ხოლმე ძალიან დიდი დადებითი თვისებები და მე ასეთი არ ვარ იმიტომ რომ უყურებ ვთქვათ ჩემ ხელისუფალს უყურებ მამაჩემს უყურებ მასწავლებელს ის ასეთი არ არის როგორც მე მომაწოდეს ასე ვთქვათ როგორც მე მასწავლეს და ვცდილობ რომ სუპერ ხო ზე ადამიანი რომელთანაც მე კავშირი თითქოს არ უნდა მქონდეს და აღარ ვცდილობ რომ ასე ვთქვათ დავისწავლო ისეთი ცხოვრების წესი როგორიც ვთქვათ სადღაც ისტორიაშია და ეს რჩება სადღაც ფურცელზე მე კიდე უფრო უარესი რომ აღარც კითხულობ და უკვე ჩვენ ვართ ხშირად ვამბობ ხოლმე ამას თარგმანში დაკარგულები ხო რაღაცა ვიღაცის მონაყოლ ამბავს მე დავიჯერებ მე კიდე დავამახინჯებ სხვას მოუყვები ის სხვას მოუყვება და ეს ბოლო სადღაც თავი და ბოლო სრულად აცდენილია ხოლმე ერთმანეთს ანუ რეალობა სულ სხვა არის ვთქვათ ბევრი წყარო შეიძლება ძალიან არ გვაქვს მაგრამ რაც არის ვთქვათ იმ წყაროსაც კი ძალიან აცდენილები ვართ ხოლმე ამ ჩვენი რაღაცა ეთნიკური კეკულცობი და ნარცისიზმით და მე რაღაც ან ორი უკიდურესობა ხო ეს დანარჩენ ისეთია უცნაურია მაგრამ ან თვითგვემა უკიდურესად ან საკუთარ თავით გმობა ეს ერთი მედლის ორი მხარეა იმიტომ რომ როდესაც თქვა შენ უსწორდები ასე თქვა ჰეროიზებულ ვიღაცა ფიგურას და ვერ ხედავ ბმებს შენს პიროვნებასთან თქვა ხო მე იწყებ უკვე თვითგვემა სწორედ ამის გამო მე ესეთი მაინც არ ვიქნები ამიტომ ვარ ყველაზე ვერ ვიქნები ვერ ვიქნები კი ბატონო ვერ ვიქნები და ვარ ყველაზე ცუდი აი ხა ბოლო შემთხვევა იყო ძალიან რაღაცა უსიამოვნო იყო ჩემთვის ამისი დაკითხვა სოციალურ ქსელში უყურებდი ესე იგი იყო თვითგვემა და რაღაც მოთქმა გოდება იმასთან დაკავშირებით რომ თქვა აი საქართველოს ვერ შეავსო ეს ევროკავშირის რაღაც კითხვარი და აი რა დავიღუპეთ და დავიქეცით და ასე შემდეგ ეხლა ვიცი რომ შეივსო და მიდის მუშაობა ხო რაღაც თავის ვადები აქვს ეს ვადები გაკეთდება, ასე გაკეთდება, თუ ისე გაკეთდება, გაკეთდება, თქვა. თუ ვერ გაკეთდება, შეიძლება მე ამის მე მოსთხოვო პასუხი ვიღაცას, თქვა. ხო, ვისაც ეს ევალება, მაგრამ ამაზე წინასწარ მოთქმა გოდება, რომ ვერ გავაკეთებ, აი ეს არის სწორედ ეს. ძირა, მანდ მე მგონია, რომ პოლიტიკური პრობლემებია და არის შეგნებულად შექმნილი სიტუაცია. აი ამ ზუსტად ამ მაგალითს და ამ გვემას მე განვიხილავ, როგორც სრულიად მიზანმიმართული პოლიტიკა გარკვეული ძალებისა, რომელსაც სრულიად გაუგებარია, რატომ უნდა უხაროდეს, ან ზოგადად რატომ უნდა მოთქვამდეს, იმიტომ რომ მოთქმა სუსტების თვისებაა, იმაზე რომ მისმა ქვეყანამ რაღაც ვერ განახორციელა. სიმართლე გითხრა, ეს უკვე ჩემთვის ავადმყოფობაა, ეს რაღაც დიაგნოზია, ეს რაღაც სინდრომია. მაგრამ აი საინტერესო რა არის ის, რომ ეხლა თქვენ ამას აანალიზებთ იმიტომ რომ ზრდასრული ადამიანი ხართ, მაგრამ როგორ თარგმნის ეხლა ამას ბავშვი, ეს ხო საინტერესოა. მე ან ბავშვის პერსპექტივით ვცდილობ რომ შევხედო, როგორ თარგმნის. ის ხო ამას ყველაფერს ეს ღრმა ანალიზს ვერ უკეთებს, ის პირდაპირ იღებს ასე ვთქვათ ამ კონსტრუქციებს, პირდაპირ იჯერებს რომ რაღაც ვერ გავაკეთეთ. იმის იქით სიღრმეებში ის უკვე აღარ იწყებს ვთქვათ ჩასვლას, ხო? ეს მუდმივი ვერ არ მერე ამას ემატება ის რომ ოჯახშიც ძალიან ხშირად ასევე ორი უკიდურესობა ხდება მშობელსა და შვილს შორის ურთიერთობაში. პირველი რომ მშობელი ეუბნება რომ შენ უნდა იყო აუცილებლად ბრილიანტი და შეიძლება ბავშვი თავის მოცემულით არის ძალიან ლამაზი კენჭი. რაღაცა ისეთი ზღვის კენჭი, ხო? აი ხა თუ წარმოვიდგენთ რომ ყველა ჩვენგანი ვიქნებით ბრილიანტები, გამოვა რომ ბრილიანტი ფას დაკარგავს, ხო? ანუ ვიღაც არის ბრილიანტი, ვიღაც არის კენჭი. ყველას აქვს თავისი რაღაცა შესაძლებლობების მაქსიმუმი, თქვა, ხო? აი რაღაცა იმაში არის მნიშვნელოვანი ის ადამიანი, იმიტომ რომ კენჭის გარეშე უშნო იქნება, ხო? ვერ ეწყობა პალიტრა, მოზაიკა.
მშობელი ცდილობს რომ ამ კენჭს მუდმივად უკიჟინოს რომ შენ ხარ ბრილიანტი და რადგან ვერ ხარ ბრილიანტი იმიტომ თვითონ ვერ რეალიზდა რაღაც მომენტში ამიტომ იწყებს ბავშვის დათრგუნვას და იწყებს მის დამონათებას და ბავშვი იჯერებს რომ მას არ შეუძლია რაღაც გაკეთება იმიტომ კენჭი ვერ გადაიქცევა ბრილიანტად ხო ესე მეორე მხრივ თქვათ იმ ბრილიანტს ბრილიანტი ახლა თანამედროვე ტექნოლოგიებით სხვანაირადაც კეთდება მაგრამ ალმასი როგორ მუშავდება თქვათ ხო ძალიან რთული დასამუშავებელია და ძალიან ხშირად ბევრი არის რთული ბავშვს რომ ეძახით ჩვენ სწორედ ასეთ ბრილიანტები არიან ალმასები არიან რომელსაც ჭირდება ფრთხილი მიდგომა ფრთხილად დამუშავება რაღაცა სხვანაირი მეთოდით უნდა მასთან მუშაობა ამ დროს თქვათ აი ასეთ ბრილიანტს ხშირად აღმოჩნდება ბრილიანტი შეუსაბამო ხელში და მშობელი ეუბნება რომ აი შენ ცუდი ხარ არ მიუტანა შულმა რაღაც გახარებულმა რაღაც დავხატე აი ესეთი რაღაცა გავა. ო შენც არ მყავდე ხა ვან გოგი თქვათ ან მე შენს დროს უკეთესად ხატავდი ან შეხედე თქვათ სხვა როგორ აკეთებს მუდმივად ადარებს სხვა ადამიანს და ეს მეორე უკიდურესობა ისე ვიწყებს ბავშვი დაჯერებას იმისას რომ მას რაღაც არ შეუძლია რაღაც არ გამოუვა გარედან შემოსული ინფორმაცია ამას უმატებს მერე კიდევ რომ რაღაც ეს არ გამოვიდე ის ვერ გავაკეთეთ ესე რომ გავაკეთეთ და იწყება ასე ვთქვათ აი რაღაც ქვაბში ხარშვა რომ ჩვენ როგორც ერს როგორც ეთნოს ან როგორც ნაციას თუ როგორც ვიტყვით რაღაცის გაკეთება არ ხელგვეწეფება აი ეს არის რავი ჩემი აზრით ჩემი გადმოსახედიდან მიზეზი იმისა რატომ დგავართ მე არ მჯერა იმის რომ ვთქვათ ჩვენ საბოლოოდ ეთნიკური იმპოტენცია, ასე ვთქვათ, დიაგნოზი არის, მაგრამ ამ გზაზე აშკარად ვდგავართ, იმიტომ რომ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, უნდა დავიჯეროთ რაღაცა შესაძლებლობები. რაღაცები შეგვიძლია, ხო, რაღაცა არ შეგვიძლია, ხა, მაგათ იმაზე რა ქვია, მარსზე გაფრენა ამ წუთას არ შეგვიძლია, თუმცა ნუ ყველაფერი შესაძლებელია. თვითგვემა ვახსენეთ ჩვენ და ნარცისიზმი. ადამიანს ჭირდება ნორმალური თვითშეფასება. დაქვეითებული თვითშეფასება ეს უკვე თვითგვემის საფუძველია, ხომ? აი სად ხდება და ვინ არის შემომქმედი თვითგვემიდან თვითშეფასება ნარცისიზმში გადასვლის. მე მაინც მგონია რომ დიდი პასუხისგებლობა და დიდი წვლილიც და დანაშაულიც ამ შემთხვევაში ეკისრება ოჯახს. აი ბალანსის დაცვა პირველ რიგში არის სწორედ ოჯახის ვალდებულება და ოჯახის კომპეტენცია. მე ხშირად აი ჩემს მოსწავლეებს ვეუბნები ასე რომ რაღაც ინფორმაციას რომელსაც მე შენ მოგაწვდი, ნუ მიიღებ როგორც ბოლო ინსტანციას ბოლომდე ნუ დაიჯერე. მე რა რომ მე შენი პედაგოგი ვარ თქვათ, ხო? გადაამოწმე შენ მშობელთან იმსჯელი ამაზე. აბა რას გეტყვის ის თქვათ, ხო? რაი რა ინფორმაციას მოგაწვდის თქვათ. მაგალითად სამშობლოს ჩემეული აღქმა და შენი მშობლის მიერ დანახული თქვათ საკუთარი ქვეყანა როგორია. შენ როგორ ფიქრობ? აი ი ფიქრი ამაზე თქვათ, გაანალიზე მიენდე შენს რაღაცა შინაგან ხმას, შენს გულს მიენდე, იმიტომ რომ ბავშვი ხო ჯერ არ არის დაზიანებული იმ თვალსაზრისით, რომ მას ბევრი ასე ვთქვათ ზეგავლენა გარედან შემოსული ჯერ კიდევ არ მუშაობს ასე ვთქვათ, ხო? აი მიენდე ამ შენს გულის თქმას, იფიქრე, კიდევ ერთხელ ვილაპარაკოთ ამ საკითხზე, რამდენად ახლოს მივედი თქვათ მე და შენი მშობელი რაღაც აზრთან არის სხვადასხვა, იქნებ ერთნაირად ფიქრობ. იქნებ მე და შენც ერთნაირად ვფიქრობ. ან თუ თქვათ როდესმე ჩათვლი რომ ვინმე თქვათ შენთვის ავტორიტეტი ადამიანი რამეს არასწორად ამბობს ან ვერ გაიგე, აუცილებლად დასვიეს შეკითხვა. ნუ გადაყლაპავ პირდაპირ ინფორმაციას იმგვარად რომ ეს ასე უნდა იყოს და დამთავრდა. მიიღო როგორც კონსტიტუცია. ეს საბოლოო ჯამში იწევს იმას, რომ რასაც დაუღეჭავად გადაყლაპავს ადამიანი, მე იმას ამოზევით ამოტანა ისევ შეირდება. უნდა კარგად დაღეჭო, კარგად მიიღო სიამოვნება და შეირგო ასე ვთქვათ ეს ინფორმაცია. აი ეს არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ამ კითხვის მოკლე პასუხი იქნება პირველ რიგში ოჯახი. ოჯახი. მაგრამ ოჯახში აი ამ შობლებს უნდა კონდეთ პირველი დრო. უნდა ემეტებოდეთ
ამისთვის დრო და უნდა გქონდეთ ნება და სურვილი და შეგრძნება იმისა, რომ მე ვარ ის პირველი რგოლი, აი რასაც შენ ახსენებ, რომ ის თუ ის პირველი რგოლი ჩაკეტილია, თუ არ არსებობს ის პირველი რგოლი, მაშინ ძალიან უჭირს მოზარდს. მე დავსვი ისევ შენი წიგნიდან ეს კითხვები, რომლებიც ხაშურს ძალიან მომეწონა, როგორ არის ჩამოყალიბებული. ვიცნობთ ჩვენ შვილებს და პირველი კითხვა, რამდენი წლის არის შენი შვილი? ეს ხო სასაცილოა თითქოს, რა, რამდენი წლის არის, როგორ აღვიქვა მე მას 40 წლის შვილს, ისევ აღვიქვა როგორ 7 წლისას, ხო? აი ეს პრობლემები და ამაზე მინდა რომ ისაუბრო და ასევე შენ გაქვს წიგნი, რომლის სათაურიც არის ხელი გამიშვი დედა და მინდა რომ ცოტა რამ ამ წიგნზეც გითხრა. კი ბატონო, ეს თემატურად ერთმანეთთან არის ძალიან ახლოს კავშირში. ეს წიგნი ჯერ არ გამოცემულა, მაგრამ გამოიცემა სავარაუდოდ რაღაც წლის განმავლობაში და პასუხობს აი სწორედ თქვენს შეკითხვას. თქვენ ახსენეთ ეს კითხვა, მე ხშირად უსმენ ხოლმე ამ შეკითხვას ჩემი მოსწავლის შობლებს, რამდენი წლის არის თქვენი შვილი და ყველას უკვირს ახლა 10-ის, 12-ის, 15-ის და ასე შემდეგ. არა, ეს მოდი შევეშოთ ამ რაღაცა ბიოლოგიურ ისეთ ასაკს, რომელიც მის დაბადებიდან იწყება. სინამდვილეში რამდენი წლის არის შენ იცი, შენი შვილი რამდენი წლის არის თავის განვითარებით, თავისი ასე ვთქვათ ემოციური მდგომარეობით, ან შენ რამდენად ხედავ ასე ვთქვათ შენ შულს. ეს წიგნი ხელი გამიშვი დედა არის პირველი თავი, რაც იქნება, არის მცდელობა ილია ჭავჭავაძის ოთარაან თქვრივის ტექსტის განხილვის პარალელურად დანახება იმისა, რა პრობლემები გვაქვს ჩვენ როგორც ასე ვთქვათ საზოგადოებას. და ილია ჭავჭავაძე, მე ვფიქრობ, იმიტომ იყო ძალიან დიდი ქართველი მწერალი, რომ რამდენიმე საკითხი დასვა ისეთი, რომელიც ჩვენს საზოგადოებას განსაკუთრებულად სწკიოდა, ანუ სადაც მოძებნა ის დაავადება, რომელსაც ჭირდებოდა მკურნალობა, ანუ ქირურგიული ჩარევა. აი ოთარაან თქვრივის საკითხი სწორედ ამას ეხება და ეხმიანება. მე მოსწავლებს ხშირად აი ამ კუთხით ვცდილობ ხოლმე რომ დავანახო ეს ტექსტი, რომ ოთარაან თქვრივი, მიუხედავად იმისა, ძალიან საინტერესო პერსონაჟია, ძალიან ისეთი კარგი დედა, მოწესრიგებული ადამიანი, ნუ თავისი რაღაც ტიპაჟია ხო შექმნილი. ოთარაან თქვრივს გაუჭირდა შვილის დროულად გაშვება, ანუ ხელის გაშვება შვილის. მაგას ფსიქოლოგიაში ჭიპლარის გადაჭრას ეძებენ. დიახ, და ილია ჭავჭავაძე სწორედ ამ პრობლემაზე ესეთი რაღაცა აქცენტირებას აკეთებს, ოღონდ ეხა ახსნა განმარტების გარეშე. ეს უკვე მკითხველმა და მასწავლებელმა თვითონ უნდა მოახერხოს, თქვა, ხო? კი, ოთარაან თქვრივმა მოახერხა შვილის გაშვება, მაგრამ ეს იმდენად დაგვიანებული აღმოჩნდა, რომ შესაბამისად დრამატურგიულადაც ამიტომ გარდაიცვალა გიორგი, ხო? ხშირ შემთხვევაში მშობლებს ორი პრობლემა გვაქვს. ერთი, რომ დროზე ადრე ვიშორებთ შვილს, აი მაგალითად ვცდილობთ, რომ ნაადრევად გავზარდოთ ისინი, მაგალითად ნაადრევად ვასწავლოთ რაღაც ისეთი საკითხები, რაც მის ასაკში უბრალოდ შეუძლებელია. ერთი ეს არის ხოლმე პრობლემა და მეორე, მუდმივად გვიჭირს აი ამ ხელის გაშვების მომენტი, იმიტომ რომ გონია რომ ვერ მოახერხებს რაღაცას დამოუკიდებლად. ვერ გადადგამს ნაბიჯს, უჩემოდ ვერ გააკეთებს. სულ სჭირდება ეს ჰელიკოპტერ მშობელის ცნება, ხო, რაღაც ამერიკაში ჩამოყალიბდა 70-80-იან წლებში. და ძალიან საინტერესო ცნებაა, რომ შობელი სულ დასტრიალებს თავს და სულ გონია რომ მე თუ იქ არ ვიქენი, ის რაღაცას მარტო ვერ გააკეთებს. და ბავშვსაც მე უკვე ზრდასრულს სულ აქვს განცდა, რომ თუ ირგვლივ ვიღაც არ დამეხმარება, თანამშრომელი, რაღაც ხელმძღვანელი, არ მეუღლე, ან რა ვიცი შვილი დედა და ასე შემდეგ, მე მარტო ვერ გავაკეთებ, მე მარტო ვერ გადავალ გზაზე, მე მარტო ვერ მოახერხებ რაღაცის გაკეთებას და აქვს შიში დამოუკიდებელი ნაბიჯის გადადგმის. აი სწორედ ეს არის, რომ აი ეს ხელის გაშვების, დროულად გაშვების მომენტი ხშირად გვიჭირს ხოლმე. და განსაკუთრებით როგორც ჩანს, ილიამ ამაზე ყურადღება განსაკუთრებულად გაამახვილა, ძალიან უჭირთ ქართულ ქალებს ამ ნაბიჯის გადადგმა, იმიტომ რომ ძალიან ზრუნველობენ და მე აი ეს ნიანგის მაგალითს უყვები ხოლმე ჩემს მოსწავლეებს. ნიანგსაც უყვარს თავისი შვილი და როცა თქვა საფრთხეს ხედავს,
ცდილობს რომ გადაეფაროს ამ შულს და ვერ ზომავს ამ თავის წონას და ხშირად გადასრეს ხოლმე ამ შულებს სწორედ აი ამ შესანიშნავი მაგალითია. იმას ის კი არ უნდა რომ შულს რამე ავნოს, არც ამ დედას უნდა თქვა თუ პირიქით ბუნებრივი სურვილია რომ შვილი დაიწყოს. ჰიპერმზრუნველობა. მაგრამ აი ჰიპერმზრუნველობის მომენტი სწორედ ესეც ამასაც მივყავართ სადღაც აი ამ ეთნიკურ იმპოტენციამდე, როცა მე არ შემიძლია, ვიღაც უნდა მყავდეს მუდმივად გვერდით. ამას ჭირდება ნელ-ნელა დასავლა, იმიტომ რომ გერმანელი და იაპონელი ასეთ კი არ დაიბადა. ის უბრალოდ საზოგადოება მას ასწავლის, როგორ უნდა იცხოვროს იმ საზოგადოებაში და იმ წრეში, რომელშიც მან აუცილებლად უნდა, ასე ვთქვათ, დაიმკვიდროს თავი. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ჩვენც ეს რაღაცა ისეთი, აი როგორც ყველა პროფესიას ხო სჭირდება დასწავლა, ხო, ეხლა ვთქვათ, ადამიანო დაიბადება ხო ვერ დაუკრავს უცბად ფორტეპიანოზე ან ვერ გააკრავს კაფელს ხო რაღაცა წინაპირობა ხო სჭირდება უნდა დაისწავლოს და მე სწოდნა ელემენტარული ხელოვნება აი ამასაც სჭირდება რაღაც მომენტში დახელოვნება ბავშვმა უნდა ისწავლოს ეტაპო აი ხა მაგალითად მე ძდამიშვია ხომ შეცდომა ჩემს შვილთან ურთიერთობაში მითქვამს რომ თქვათ აი თასმებს ვერ ახერხებს ვერი მე გამახსენდა რომ მე როგორ ვახერხებდი ამას, ან მე თვითონ როდის ვისწავლეთ ასე. იქნებ მისთვის რაღაცა ეს ისეთი მაგალითად ხა 51 წლის ვარ და ჰალსტუკს დღემდე ვერ არ შემიძლია ტუტორიალებს ნახულობ და იმის მიხედვით ვიკრავ ხოლმე ჰალსტუკს. ანუ ესე იგი მე ვაძლევ შენიშვნას ჩემ შვილს თითქოს და ამ დროს მე ჩემში ვერ მომიგوارებია რაღაც პრობლემა, ხო? ეს ხო ჩეულებრივი ამბავი. შეიძლება უბრალოდ არ ვერ გააკეთა ადამიანმა იმ ასაკში, თქვა 6 წლისამ. არა უშავს, ამით ხო დედამიწა ხო არ დაიქცევა. და ეხლა ვცდილობ ხოლმე ესე რომ ველოდები, აბა ერთხელ სცადე, ორჯერ სცადე, არ გამოგივა, ერთხელ დაგეხმარებ, მე კიდევ ვცადოთ, კიდევ ვცადოთ, ნერვები სჭირდება ამას, მაგრამ ვისი უნდა ჩადოს ინვესტიცია თუ არა შვილში, ანუ საუკეთესო შენი დრო ხო ჩვენი რაღაცა ისეთია რესურსია ხო, რომელიც მე კონვერტირდება ფულში, 1000 რაღაცაში. ვისი უნდა ჩადო ეს რესურსი თუ არა ყველაზე ძვირფასში შვილში. ჩემთვის არის შვილი ყველაზე ძვირფასი, ხა ვისთვისაც არ არის ის სხვაგან ჩადებს. ეხლა არ შეიძლება არ ვისაუბროთ ავტორიტეტზე. შენ მოსწავლეებს შულებს რას ეუბნები? ავტორიტეტი უნდა არსებობდეს. თუ უნდა დაუმსხვრიოთ და უთხრათ რომ შენ ხარ და შენი ნაბათი. სად იჭერა? კი ბატონო, მე მომხრე ვარ აღზრდის იმ სტილისა, სადაც ავტორიტეტი არსებობს. ყველა ადამიანს ჭირდება რაღაცა თქვათ სწორება და მაგალითის აღება ვიღაც ვინმესგან თქვათ, ხო? თუ თქვათ შენ ამბობ რომ არავითარი ავტორიტეტი არ არსებობს, ეს გამოდის რომ შეიძლება ადამიანმა დაიწყოს ასე თქვათ ცრუ რაღაც ავტორიტეტების მერე შექმნა ან საკუთარი თავი ჩააყენოს აი ამ ავტორიტეტის პოზიციაში და მერე გააკეთოს კიდეც და ააწყოს საკუთარ თავზე ასე თქვათ მთელი მსოფლიო მთელი დედამიწა აი ეს არის სწორედ საფუძველია ნარცისიზმის, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ მეორე სხვა, აი გაკერპებასა და ავტორიტეტს შორის ზღვარი სად გადის? იქ გადის, სადაც ავტორიტეტი, ვთქვათ, რომელიმე სფეროში რაღაც კომპეტენტური ადამიანი უშეცდომოა. აი როცა ვთქვათ, ამას იჯერებს ადამიანი და ცდილობს რომ რაღაცა ვთქვათ კრიტიკული აზრი მის მიმართ უარყოს და გადამალოს სადღაც მე ამას ვეძახ ხოლმე ხუმრობით მამაჩემის გარაჟი არის სადღაც რომელშიც რაღაცა რო არ მომწონს შევაგდე იქით რომ მე დავალაგებ და ის ვერ დაალაგდება გაივსება და მე შეიძლება გამოხვეთვისას შეც დაიკარგო შიგნით კი სჭირდება სწორედ აი ესეთი სუბუქი მისი რა ქვია ბილიკის პოვნა სწორედ აქ რომ ავტორიტეტი თქვათ სიტყვაზე შენთვის ავტორიტეტი არის რომელიმე მუსიკოსი თქვათ შემსრულებელი რომ გინდა რომ შენც ასეთ მაღალ ტექნიკას მიაღწიო მაგრამ ამას კავშირი არ აქვს თქვათ იმასთან რომ ეს მუსიკოსი სიტყვაზე ცუდად მართავს მანქანას ან თქვათ სიტყვაზე არ შეუძლია რაღაცა ბუღალტრული რაღაცა იმ ჩანაწერების გაკეთება. ამას ერთმანეთთან კავშირში არ აქვს. როგორც კი შენ იწყებ, არა, ის ყველაფერში უშეცდომოა და ხშირად სხვა შორს ძალიან საინტერესოა ჩვენ შემთხვევაში სულ ფიქრობ ხოლმე ვაკვირდები სხვადასხვა ეთნოსში როგორ იღებენ ავტორიტეტის კრიტიკას. ძალიან საინტერესოა მაგალითად თუ თქვა სიტყვაზე შენ ეთქვი თქვა ებრაელს რომ თქვა სოლომონი ძალიან დიდი მეფე იყო ეს თვისებები ჰქონდა მაგრამ ჰქონდა ესეთი ნაკლი ის ამბობს რომ კი ეს სოლომონს ჰქონდა ეს თვისება და ეს ნაკლიც და ასე შემდეგ. მიაწერს მას
მაგრამ როგორც კი შენ თქვა სიტყვაზე ქართულს ეტყო დავით აღმაშენებელი დიდი მეფე იყო ეს გააკეთეს გააკეთეს კარგი მაგრამ მქონდა რაღაცა ეს თქვა ნაკლი ის იწყებს საკუთარ თავის გაიგივებას და თვითონ როგორც ასე თქვა იღებს პირად შეურაცხყოფად და მე ზუსტად ამას ვხსნი ხოლმე მოსწავლეებს რომ გამიჯნეთ თქვენი თავი იმ ავტორიტეტისგან ვინც არის თქვა თქვენი ავტორიტეტი ის არის და თქვენ რჩებით პიროვნებად იმიტომ რომ რაღაც მომენტში შეიძლება ის ავტორიტეტიც აღარ იყოს თქვენთვის ავტორიტეტი და თქვენ გახდეთ თქვენთვის ავტორიტეტი ხო ეს რაღაცა უშეცდომობა და სრული ჰეროიზაცია არის ხომ ხშირად დამღუპველი ნუ დამღუპელი ზამძიმე სიტყვა მაგრამ რაღაც ისეთი არასასიამოვნო და აი ამ ზღვარზე მიყვარს ხომ ეს თქო ჩემი მოსწავლეების და შვილების დარება ძალიან კარგი ეხლა ციგნი და მოზარდი. შენ გაქვს ერთი კარგი ფრაზა რომ როგორ შეიძლება რომ აპოთბილელის ბიოგრაფიიდან პიროვნებით დაინტერესო ჰარი პოტერის თაობა. ეს მასწავლებლის ჯვარია და ზოგადად ციგნთან მიყვანა მასწავლებელთან ერთად მშობლის ჯვარი. აი როგორ უნდა მოხერხდეს ეს იძულებით, მიშვებით თუ სად არის ოქროს შუალედი? აი ბუნებრივი მომენტი აქაც ბევრ მშობელს ვისაც თქვა შვილი დახავს იმ კურსებზე თუ იმ გაკვეთილებს სადაც მეც ვესწრები და ვატარებ აქვს ხოლმე განცდა რომ რაღაცა სხვა ადამიანმა რაღაც ჯადოსნური ჯოხით უნდა მოახერხოს მოსწავლეების დაინტერესება დაადობავს ეს ჯოხი და უცბეთის გადაიქცეს მკითხველად ყველას ვეკითხები რომ გავიხსენოთ ჩვენი თავები იმ დროს როცა ჩვენ ვიწყებდით ციგნის კითხვას. ციგნის კითხვა თავისთავად სასიამოვნო პროცესი არ არის, სანამ გემოს არ გაუგებ, ასე ვთქვა. ხო, აი ზეთისხილს ვადარებ ხოლმე ხშირად ამ ამბავს, რომ ზეთისხილი სანამ გასინჯავ, ძალიან რაღაცა უსიამოვნო, ხო, უსიამოვნო ის არის პროდუქტი და არ გაქვს ახლა სურვილი მაინცდამაინც დააგემოვნო, მაგრამ საკმარისია რამდენიმე ცალი შეჭამო, მე ალბათ საუკეთესო ის პროდუქტი ხდება და მე არ მინახავს ადამიანს ვინც თქვა 10 ცალი ზეთისხილი შეჭამა და არ შეუყვარდა ხო? აი ამას გავს ციგნის კითხვაც. თავიდან სჭირდება უბრალოდ რაღაცა ფორმით დაინტერესება და ამ დაინტერესებამდე მიყვანა სჭირდება მაგალითები თქვა ხო? და გარემო ძალიან დიდი მნიშვნელობა ხდება. ჩემ შემთხვევაში მოსწავლეები იმიტომაც კითხულობენ ასე აქტიურად ციგნებს, რომ მე ასეთ გარემოს ვქმნი, სადაც ციგნიერება რაღაც საინტერესოსთან ასოცირდება. მოზარდისთვის ციგნიერება უნდა იყოს არა კეკლუცობის, არა რაღაც ყელყელაობის საფუძველი, არამედ რაღაც აი ასოცირდებოდეს კარგთან, ასე ვთქვათ, სიკეთის უეუბნები ხომ, რომ ვთქვათ, ჩათვალე აი როგორც ვთქვათ, თამაში ხო ყველას გიყვართ, ხო, მოდი მიუდგეთ ამას როგორც თამაშს და შეხედეთ როგორც თამაშს. ანუ ეს არის თქვენი სამყარო, სადაც თქვენ შეგიძლიათ იყოს რეჟისორები, გააკეთოთ რაღაცა დადგა თქვენებური, იყოთ თანაავტორი, იმიტომ რომ ყველა მკითხველი არის უნიკალური თანაავტორი. არ არსებობს როგორც ორი იდენტური ციგნი, თუ პლაგიატი არ არის, სულად გადაწერილი არ არის, არ არსებობს ორი იდენტური ციგნი, არ არსებობს ორი იდენტური მკითხველი, იმიტომ რომ ყველა იგებს ისე როგორც ის იგებს. ჩემთვის ნესტანდარეჯანი ხარ რომ თქვა რომ ჩამოვაყალიბო თქვა მისი პორტრეტი იქნება ისეთი მხოლოდ როგორც მე წარმოვიდგენია თქვენთვის აბსოლუტურად სხვანაირი წერალმა ხო ერთი დაწერა თითქოს მაგრამ ყველასთვის არის რაღაცა ინდივიდუალური ხო აი ამ შემთხვევაში ეს კითხვა მოდაშია ეს სლოგანი ხო სხვა შორის რუსებს ქონათ ეს ყველა წიგს აწერდნენ ერთი პერიოდი და ძალიან იმუშავა ამ ამბავმა ძალიან კარგი სლოგანი არის კი კითხვა მოდაშია კითხვა ნამდვილად მოდაში არის იმ წრეში სადაც ის გახდება მოდება კითხვა მოდისთვის რაღაც კარგი არ აღშავს ეს ჩემი დამოკიდებულება არის ახლა მივადგეთ ომის კითხვებს მე ძალიან შეშფოთებული ვარ ამას წინაცვაც შორის გია გაჩეჩილაძემ დაიწყო თავისი გადაცემა ასეთი ამბით რომ მე და ჩემი შვილიშვილი შეერნობდითო და აირწინაღის ყიდვა მომთხოვა ისე იმოქმედა ჩემზე ამ ამბავმა ბავშვები, რაში გჭირდებაო? შენც შეიძინე, რაიცი, რაში დაგჭირდებაო? ეს სერიოზული პრობლემაა, შენი შვილები და ჩემი შვილიშვილები უყურებენ. უყურებენ ამ ომს, ამ უმოწყალო სრულად გაუგებარ ომს, რომლებიც 1000 კითხვას ბადებენ.
აი რა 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 როგორ ელაპარაკები ამ თემებს შეშვილებს? რასე უბნე? ხო, აი ომის თემა ძალიან ომის და სხვა შორს ჩვენ კიდე ერთი ომი გამოვიარეთ, COVID ომი, რომელიც ასევე ძალიან გადმოხდით პირდაპირ იგი, რომელმაც მოიცვა ასე ვთქვა მთელი საზოგადოება და რომელმაც ასახვა ხპოვა ჩვენ შვილებზე. ესე იგი, ომთან დაკავშირებული ჩემი დამოკიდებულება ომი და ბავშვი ვთქვათ, ხო? მე მგონია, რომ პირველი ძალიან არ ვარ მომხრე და ბევრჯერ დავწერი ამაზეც და თხოვე მასწავლებლებს, რომ ნუ ეცდებით მოსწავლეებთან ომის რაღაცნაირად ჰეროიზაციას, იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც დროშები, ჰიმნის სიმღერა, თქვათ, მე ამ შემთხვევაში გულისხმობ უკრაინის ჰიმნის და უკრაინის დროშის, ასე თქვათ, გამოფენას. მე თავისთავად ხადია უკრაინას გულშემატკივრობ და არა, ასე თქვათ, მოძალადე რუსეთს, მაგრამ ბავშვი უბრალოდ ვერ იგებს რა ხდება და ის ვერ თარგმნის, ასე ვთქვათ, ვერ აცნობია. ჩვენ გონია, რომ რახან მე რაღაცაში ვერ ყვევი სიტყვაზე, 6 წლის ბავშვი ზუსტად ისევე გაერკვევა ამსა, ის ვერ იგებს. მისთვის უბრალოდ ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ომის ამბავი ითარგმნება მხოლოდ სტრესთან და დაუცველობასთან. ის ფიქრობს, რომ მე რა დამემართება, მე მოსწავლემ კითხა, რომ ძალიან ღამე არ ძინავს და რატო მითხრა, რატომ მეთქი და სულ მგონიაო, რომ აი რო დაიბომბოს და მშობლები, რომ ჩემი მშობლები, რომ თქვა დაიხოცო, მე რა მეშველება, სად წავალ, ვინ მიშველის, ვინ მიპატრონებს. ჩვენ ომი კი არ უნდა დავმალოთ, ომი ხდება და ომები სულ მოხდება, თქვა, კაცობრიობის ისტორიაში, მაგრამ ზომიერად მისთვის გასაგებენაზე უნდა ვთარგმნოთ ეს პრობლემა, უნდა ავუხსნათ, რომ თქვა კი ომი ხდება, თქვა აქ მეზობელ სახელში, შეიძლება ჩვენს ქვეყანაშიც მოხდეს, მაგრამ თქვათ, მე აი ჩემი ძალების ფარგლებში მუდმივად შენთან ერთად ვიქნები, ვეცდები რომ რაღაცა თქვათ აი ადაპტირება მოვახდინო ამ ომის ამბავზე, ვუყვები რაღაცა წარსულ ამბებს, რომ თქვათ წარსული ომებიდან რაღაცა ისტორიას, ოღონდ ამას როგორც გაზღაპრებულ თხრობას ისე, მაგრამ თან რეალობას რომ არ მოუწყვიტო ეს ბავშვი, იმიტომ რომ როდესაც შენ ასე თქვათ მას პირდაპირ აჯახებ ამ ომის საშიშროებას, ის უბრალოდ ვერ გაიგებს ამ ამბავს. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ეს სტრესი ხო ყველა ჩვენგანზე აისახება, ჩვენ ჩვენ შვილებზე ვთქვათ გადაგვაქვს ხო ეს ომის მთელი უბედურება. ნახეთ რა ხდება ჩვენ შემთხვევაში უფროსები, აი ჩვენ თუნდაც ახლა დავსხდებით, აქ ამაზე ვილაპარაკებთ, ამოუშვებთ ამორთს, ვიღაცა ფეისბუქზე დაპოსტავს, ვიღაც სადღაც იტყვის, მეგობრებში ილაპარაკებს, თქვენ გიფიქრიათ, რას აკეთებს 5 წლის ბავშვი ამ დროს, რა ის ვის გაუზიაროს, როგორ გაუზიაროს? და ფეისბუქზე დაპოსტოს, გადაცემაში ილაპარაკოს, თუ სამეგობრო ყავს იმისი, ვისაც შეიძლება ამ თემაზე ილაპარაკოს. სად მიდის ეს ინფორმაცია? ანუ ინფორმაცია ომის საშიშროებაზე და ბოროტებაზე მასში შემოვიდა და მან ეს ინფორმაცია ვერსად ვერავისთან გაუზიარა და რა გააკეთა? მე იწყებ თოჯინებს აუმებს ან რაღაცა ვთქვათ იქ გადააქვს და დამახინჯებული ფორმით შიშებში და რაღაც სტრესით იწყებს, ასე ვთქვათ, აგზელებს ცხოვრებას. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით ომზე რა თქმა უნდა ელაპარაკო, მაგრამ იმ ასაკის შესაძერისად, იგივე ის უკრაინელი ბავშვი რო სკოლაში შემოდის და ასეთი თემებით რაღაც დროშები და ჰიმნით და ტაშით და განსაკუთრებულობებით ხვდებით, ის ბავშვი რას გრძნობს ამ დროს ჩვენ ხო არ ვიცით. მისთვის ეს ძალიან სერიოზული სტრესია. ყველა ადამიანი ინდივიდუალურად აღიქვამს რაღაც მომენტს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმ სტუმარ ბავშვზეც, უნდა ვიფიქროთ შენ საკუთარ შვილზეც, სად უნდა თქვა, როგორ უნდა თქვა, რა ზომით უნდა თქვა, რაღაცა შეხვედრა შეიძლება გაკეთდეს. პატარა ი ვთქვათ 8 წლის მოსწავლეებს სხვანაირად დაელაპარაკო, 13 წლისას სხვანაირად დაელაპარაკო, სტუდენტს სხვანაირად დაელაპარაკო და ასე შემდეგ. რა ვიცი, მე ჩემი დამოკიდებულება უთან ასეთი არის, ომი და ბავშვები. დიდი მადლობა და ახლა ჩვენი ფინალური კითხვა. აი შემდეგი გაჩერებისთვის რა არის ის აუცილებელი ფასეულობა, რასაც შენ დატოვებდი და რასაც ურჩევდი ყველას რომ შეელიოს? შეელევას რაც შეეხება, ამაზე მე რაღაც ფორმულა არ მაქვს პრინციპში, არც ალბათ რა დაიტოვოს ადამიანმა ამაზეც რაღაც კონკრეტულ ერთის რჩევა თქვათ სხვისთვის გამიჭირდებოდა, თუმცა შემიძლია თქვა ერთ ესეთი რაღაცა, გურამ დოჩენაშვილი 60 პირველში აქვს ძალიან კარგი ესეთი ადგილი, როდესაც დომენიკო მიდის სოფლიდან და კოჭლი ყმა დახვდება და ეუბნება, რომ ერთი ლეპტა მაინც დატოვე,
რომ შენ აქ მოგესულებოდეს და მობრუნდე ისევ ამ სოფელში. ერთი რაღაცა ხო გაქვს რაღაც 6000 დრაკმა და ერთი მაინც დატოვე აქ. სადღაც ჩამარხე, რომ ამისთვის მე დაუბრუნდი. და ის არტოვებს ასე თქვა და მიდის მთლიანად მიაქვს. მე ვფიქრობ, რომ ერთი რაღაც ყოველთვის უნდა დავიტოვოთ ხოლმე ისეთი ადამიანებმა, რაღაცა ღირებულება, ფასეულობა, რომელზეც ვიტყვით, რომ ცირა მე ამას ამ ზღვარს არ გადავიდოდი. აი, რაც არ უნდა მოხდეს, თქვა, შეიძლება ადამიანმა ბევრი რამე შეცდომა დაუშვას, თუ რაღაცა გააკეთოს, მაგრამ აი რაღაც ერთი მაინც უნდა დაიტოვოს ადამიანმა ისეთი, რასაც იტყვის, რომ აი მე რაც არ ჩემი ცხოვრება ხო ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვა, ჩემი სიცოცხლე, მაგრამ აი ამას არასოდეს არ გადავალ ამ ნაბიჯს და ის ერთი თვითონ უნდა შეარჩიოს ადამიანს, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს ის ერთი ლეპტა, რომელსაც გაუფრთხილდება, იმიტომ რომ ეს არის ხომ ჩვენი ენერგეტიკული საწვავი. ამას მე ეს გვაიძულებს თუ გვეხმარება იმაში, რომ მიუბრუნდეთ ფესვებს და აი როგორც ორაგული მიდის ხო რა იძულებს რომ იქ ავიდეს ხო ამდენ წინაღობას გადალახავს ხან დათვი დახვდება და ხან ის და ხან ეს და მაგრამ მაინც მიდის იმ თავის ფესვებთან რომ ქვირითი დაყაროს და მე ახალ სიცოცხლეს დაუძოს საფუძველი. აი ეს არის თვითონ წავიდეს და დაუთმოს სხვას კი. დიდი მადლობა გურამ, მე ისევ შენი წიგნით დავასრულებ, როგორ ველაპარაკოთ შვილებს, რა ვიცით მათ შესახებ და რა იციან მათ ჩვენ შესახებ. ამაზე ძალიან ბევრი ფიქრია საჭირო და ბევრი ხმამაღალი საუბარი, ისე როგორც ოჯახებში. დიდი მადლობა შენ. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.